ღმერთო ჩემო. ექიმო, რა ხდება ჩემს ანალიზებზე? ჩემი ყლე რამდენიმე დღეა თითქოს წითლდება და წითლდება. ფერთან ერთად რაღაც საშინელი სუნიცა უშვა და მთელი ამ დროის განმავლობაში ამდგარი მაქვს. გულახდილად მითხარი, ექიმო, გეხოწები, რაღაც ვენერიული ყლეობა დაავადება ვიკიდე, ხო? დამშვიდი, მეგობარო, დამშვიდი. თქვენთვის ორი სიახლე მაქვს. ერთი ცუდი და მეორე კი ძალიან კარგი. მაშინ გთხოვთ, ჯერ ცუდი სიახლე მითხარით. სამწუხაროდ ყლე უნდა მოგაჭრათ. რა? ღმერთო და კარგი სიახლე რაღაც შემიყლია. დღეს დაბადების დღე მაქვს.